ასე რომ ჩემო კარგებო, აქ ისევ და ისევ დაზომბირებულებზე მე აღარ ვამბობ, მაგრამ აი შუაში როდგან შუაშისტები რო არიან და იქნებ მაგათთვის ვამბობ, კიდევ აღმოჩნდნენ ვიღაცები, რომ გაიგონ და მიხვდნენ თუ რაშია დღევანდელი რეალური გადარჩენის ჩვენი ნაბიჯები. მეორე არის კიდე ის, რომ ჩვენ არაადეკვატურად მაპატიეთ და ვაზრობთ. ანუ როგორ არაადეკვატურად ვაფასებთ მოვლენებს. რატომ? ადეკვატური იმას ნიშნავს, რომ რაღაცას გაიგონებ, ან ვიღაცა გიბწყენს, ან რაღაცა მიხვდები და გეტკინება და რაღაც პასუხი უნდა გაგცე, ხო? მაგრამ ჩვენ როგორ ავართ ახლა? მოდით ესე გეტყვით ახლა. სულ აგერ რამდენიმე წლის უკან, ეს იყოს მიშას პერიოდი, საფრანგეთში მოხდა ესეთი არეულობა, სადაც გამოაჩენეს კარიკატურა მუჰამედის, ასე ვთქვათ, ძალიან, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფელ ფორმებში და ამისათვის მუსულმანურ სამყარო გადაინა. მერე ევროპელებმა აიტაცეს და ჩვენმა იდიოტმა ქართველებმა კიდე აიტაცეს, იმიტომ რომ იქიდან იყო კარნახობა, იმიტომ რომ ჩვენ არაადეკვატურებია, ჩვენ ვაზრობთ შვიში ტვინით. რასაც ჩაგძახებენ, ქვევრი იმას ამოძახებენ. ჩაგძახეს იქიდან დაიკავე პლაკატი შარლი ებდო, ჩვენ კიდე დავიკავით და ყვიროდით და ამასობაში ფაშიზმს უჭერდით ხარს. ირანული სამყაროს რო ებრძოდა, ასე ვთქვათ, ამერიკა, იმ დროს საფრანგეთში იყო ერთ-ერთი რედაქცია, სადაც კარიკატურებს და კომიქსებს უშვებდნენ. ამ რედაქციამ გამოუშვა კარიკატურები მუსულმანი ხალხის, აი ჩვენთვის როგორც არის ქრისტე ისე, მუჰამედზე. კარიკატურები, რომელიც აი ჩვენ რო გტენიან ახლა აი ბულინგი და ჰობია და მობია და რაღაცები, რომელიც არ შეიძლება ხალხის ადამიანის დამცირება და ასე შემდეგ და ამას პირველ რიგში ამერიკა და ევროპა აკეთებდა. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რომ ვინმე შეგვიგინოს იესო ქრისტე ან მარიამ ღვთისმშობელი სამწუხარო და საუბედური ამ ვიდეოში კიდე გაგახსენებთ თქვენ რომ ამას შიგნით საქართველოში ქართველები აკეთებენ იმათი შეკვეთით. დღეს ყველაფერს გაიგებთ და მომავალ სერიებშიც კიდე აბსოლუტურად ყველაფერს. რომელსაც ჩვენ გავატარეთ, თითქოს არაფერი. თვალსა და ხელშუა. და რაც გვესმის კიდე, აი ეს ორპირივი ქარივით ყურში შედის და გამოდის. რატომ? იმიტომ რომ აი ესე ვართ გატიხრული, ცალი ტვინით და ორი ტვინით ვერა ვართ, გონიერნი. ეს იყო შარლი ებდო, რომელიც შემდეგ მუსულმანებმა ტერორისტული აქტი მოუწყვეს ამ რედაქციასაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თელმა სოფლიომ იმას, რომელიც აი ამერიკას ეკუთვნოდა 80% მსოფლიოსი, ყველა ამ ქვეყანაში, ყველა ერთხმად დაიწყო შარლი ებდოს აჟიტირება, რომ აი მე ვარ შარლი ებდო. გამიგეთ? გახსოვთ ეს? მოდი აბა გავიხსენოთ ერთი. აი ეს კარიკატურები აი ესეც აი ბატონო ეს გახლავთ მუჰამედი ეს მცირე ნაწილია რა თქმა უნდა და ეხლა მოდით ვნახოთ საქართველოში როგორ ავიტაცეთ ეს ყველაფერი და ვინ ხალხი კურირებდა ამას და ვინ და რომელი მასა ჩვენი საზოგადოებისა აპიარებდა ამას ყველაფერს. აბა კარგად დავუკვირდეთ. აი ეს ხალხი ესეც მცირე ნაწილია რა თქმა უნდა და აი ეს ეს ვინ არის ხალხი? ეს ვინ არის ხალხი? ეს ჩვენი თამარი კორძაია ხო არის? რესპუბლიკელი ჩემო კარგო, ხო? კი ბატონო, რესპუბლიკელი. აი წინათ ვინც ნახეთ ხა და მე არ გავსულა ხა სხვა სურათების მოყვანაში, მაგრამ ეს ის ხალხია, რომელიც უცებ გეტყვით, რომ მე შემდეგ ადვილად მიხვდეთ, რომელიც პროპაგანდას უწევენ საქართველოში, პიდარასტიას, ჰომოსექსუალობას, ტრანსგენდერული და ჰომოსექსუალური და საერთოდ აი ეს გენდერობის დაცვის პროპაგანდას რო გვტენიან და აი რომ ჯმუხად რომ მოდიან და უნდა გაიტანონ თავისი მაინც და მაინც. და მე კიდე პლუს რომელიც აი უხეშად ვთქვა აწვევიან ჩვენს მართლმადიდებულ ეკლესიას, რათა დასცენ მისი სახელი უკანასკნელამდე. ანუ რასიზმს, ფაშიზმს
კაცის მკვლელობას, ესე იგი ღმერთების და ღვთაებების გალანძღვას კი არა, თავს დასმას და ასე შემდეგ. და ეს გამართლებული იყო, ამას უჭერდით მხარს. რატომ? იმიტომ რომ ევროდასავლურიდან მოვიდა ეს ჩვენთან პროგრამა და ეს უნდა გაგვეკეთებინა. ხო ასე იყო. გახსოვდეს, ხო? გვახსოვს. ესე იგი, ჩვენი აზროვნება არის როგორ? აი, ხო იცით რომ ბარტყი ბუდეში რო ელოდება დედამისს. მას პირი აქვს მოკუმული. მაგრამ როგორც კი დედის ფრთების შრიალს გაიგონებს, თვალი ხო დახუჭულია, აი, ურთასმენა ხო აქვს, ეგრევე დააღებს პირს. დააღებს პირს და მისთვის სულეთია რაც ჩაუდებენ. ჩაუდებენ ჭიას თუ რაც არის და ის პირდაპირ ყლაპას დაუმუშავებლად. იმიტომ ჯერ პარტყია. აი ზუსტად აი ასეთ მდგომარეობაში გვამყოფებენ ჩვენ. ესე იგი შეგვიქმნიან გონებრივ შიმშილს, აი ინფორმაციულ შიმშილს, გამიგეთ? და აი რო გვინდა ისინი ელოდებიან ამ მომენტს და იმ დროს ჩვენ თავაღებთ გონებას, ჩაგვიდებენ იქ რაც უნდა, მაგრამ ინფორმაცია ჩვენ კიდე ზუსტად იმას ყლაპად დაუმუშავებლად. ანუ ჩვენი გონება დაუმუშავებლად აყრანტალებს იმას, რასაც ჩაგვიდებენ თავში. ამიტომ ამბობ რომ ჩვენ არადეკვატურები ვართ თქო. ნებისმიერ საკითხში ხალხო. ხო თქვი ახლა ის შარლი ებდოს ამბავი. ვიყავით ფაშისტების მხარეს. და ვამართლებდით მას. ხო ასე იყო კი. ხომ გვეუბნებოდნენ რომ აი რუსეთი ბავშვებს ყოცავს და რუსეთი რატომ? იმიტომ რომ ეს საჭირო იყო იმათთვის რომ მთელი მსოფლიო გადაერიათ, რომ აი კონკრეტულად ბავშვებს მკვლელობა ეს უკვე სერიოზულია, რომ ხოცავენ ბავშვებს, ესე იგი სპეციალურად დარბოდნენ რუსები და ხოცავდნენ ბავშვებს, ეს ტირანები არიანო, გამიგეთ? რომელიც შემდეგში როგორც კი აღმოაჩინეს ეს ყოფილა პირიქით. ხომ ყველას გვახსოვს, აგერ კიდე არ წავა, ესე იგი ისტორიებში არ გადავა ხალხო, თუ არა ამ ბოლო თუნდაც 40 წლის განმავლობაში, 50 წლის განმავლობაში ისე იმდენი მასობრივი მკვლელობები მოხდა, რომ ახლა მაგები რო გავიხსენო, ერთი წელიწადი მოუნდები. ამიტომ ყველაზე აქტუალური და რო გვახსოვს, კარგად იმას ვამბობ. ხომ გვახსოვს აგერ გლდანის ეპარქიის დაანგრევა. და როდესაც ღისით და მზისით, ესე იგი მართლმადიდებელ ერს წვრიდან სისხლი ადიმეს. ცემეს, მიწაზე აკოტრიალეს ქალი, კაცი, ეკლესიაში ამტრიეს, მღვდელი დაიჭირეს და ეს ჩვენ ყველაფერი გავატარეთ. გავატარეთ, რატომ? იმიტომ რომ ზემოდან არ იყო მოწოდება, რომ შენ გეპასუხა ადეკვატურად. და ეს ამან ისე ჩაიარა ამ მატარებელმა, თითქოს არაფერი. რატომ? იმიტომ რომ ეს ყველაფერი საპატრიარქომ ჩაფუშა იოღოველებთან ერთად. ხომ გვახსოვს ყველა? სად იყო ჩვენი ადეკვატური საქციელი? არსად, თუ გამოიხატებოდა აქ, ინტერნეტში. ეს თითები ჩხარო. ეს არის ჩვენი ბრძოლა. ამის იქით ვეღარ მივდივართ. მორჩა. აქ მთავრდება ჩვენი, ესე იგი, ეს ცრემლი, პირველი ცრემლიც და ნახველის და ბოლო წერტილიც. იქ მთავრდება. მეტია. და ეხლა ვიძახით ჩვენ მართლმადიდებელი იყო რუსეთი და რა ზღვიშებაო კაცო, ხო? კი, მაგრამ მართლმადიდებელი არის, ხო? 2003-ში გლდანის ეკლესიაში თუ რა უქმნის, ისევ ჩვენს მართლმადიდებელ მრევლს. სოფლიოს დასანახად, რომელიც სპეციალურად გაკეთდა. ორივე მართლმადიდებელი არისო? ხო ვიყავით ორივე მართლმადიდებელი ხალხო. პატრიარქის მართლმადიდებელი ყავს. თითქოს ასე გონია ბევრს. მართლმადიდებელი პატრიარქი იმ გლდანის ეპარქიის დარბებას და მრევლის დარბებას არავის არ აპატიებდა. ის რომ მართლმადიდებელი ყოფილიყო. ეხლა ვინც პირველად მისმენს, ეხლა და ვინც გაიგებს, ეხლა ძალიან გთხოვთ ცოტა მოკუმოთ ეს პირი და თუ არა და მკითხეთ და ჩაგიდებ რაღაცებს, ან სხვებს კითხეთ. შემდეგი თბილისში 16 წლის ბავშვი რომ მოკლეს პუჩისტებმა და მანამდე კიდე 19 თუ 18 დეკემბერს გია აფესაძე ექიმიკაცი, რომელიც შუაში დადგა, ესე შუა ხაზზე, ასფალტის შუა ხაზზე, მთავრობისა და ქაშვედის ეკლესიას შორის და ქაშვედის ეკლესიისკენ იყო მუხ-მოდრეკილი მიმართული და ესე ლოცულობდა და მან თქვა ასეთი რაღაცა.
თუ ქართველობაში სისხლის დაღვრა მოსალოდნებია, მე ვიყო პირველი და უკანასკნელი. და პროტესტის ნიშნად ასე იფიქრა, რომ იქნება მან შეაჩეროსო ხალხი. გადაისყა ბენზინი და კაცეშვილმა ვერ მიასწარა. და დია ბესაძე ამ საპატრიარქომ. დია. პარაგისი რა გულ. რატო იცი? საბაბი რა იყო? თავი მოიკლა კაცო. და აგერ ოსეთში იყო თუ აფხაზეთში კიდე კაცმა თავი რომ მოიკლა, ის დიდებით მიიღეს და ეკლესიაში დაასვენეს და პარაგისს აღუდგინეს. რატო? იმიტომ მას აწყობდა. და იმას ვამბობ, რომ იქ დიღმის მასივში დიდუბეში 16 წლის ბავშვი არც იმაზე იყო პასუხი. არც იმაზე, ჩემოკარგებო, რომელიც 6 წლის განმავლობაში ქართველს მართლმადიდებელი, ანუ დანარჩენ საქართველოს კონკრეტულად სამეგრელოს 6 წელიწადი ხოცავდა და ჟრეწდა. კაცი, ქალი, ცხოველი, არ ვამბობ ახლა ტერორზე და ის სახლები და მანქანები რო გაყავდა და სახლებს რო ატარებდა, სულიერ იმაზე გეუბნები, ტრავმაზე, ხო? კაცი შვილმა დღემდე და მით უმეტეს ეს საპატრიარქოს ეხებოდა. ერთი კრიტი არ დაუწა. სად არის ახლა მართლმადიდებელი? რომელს უწოდოთ მართლმადიდებელი? ანუ როდესაც აი ცვეთში გაგვთ თქვენ აყვანილი აი ნაცებს, ეს იმიტომ რომ იქიდან ახართ ისე დაზომბირებული, აი მართლმადიდებელია რუსეთი და რას გვიშვება უკაცო. ჩვენ რას ვიშვებით ხალხო ერთმანეთს? ჩვენ მართლმადიდებლები. და მე მახსოვდება ერთი ის, როდესაც ოსეთში რო იყო ომი, აი ადრე, ზვიადის დროს. ომი კი არა, კაცო, ომი კი არა, ვაჟა ადამიანი და მხედრიო ზვიადმა დღესაც მახსოვს, დღეის ნათელივით მახსოვს, რომ სპეციალურად გამოვიდა ეთერში. პრეზიდენტი და თქვა ხალხო, გამოდითო ეს პროვოკაცია ნუ წამოეგებითო. გამოდითო ეხვეწებოდა. მაგრამ ვაჟა ადამიანი ხო მაგარი ბიჭი იყო კაცო, ვაჟკაცი იყო ვითომ. მაგარი ვაჟკაცი იყო და მიდიოდა იქ პროვოკაციაზე სპეციალურად და ერთ საკითხს მოკლავდა, იქით ხუთს მოუკლავდა. გამიგეთ და მახსენდება იქ რომ მაშინ ისეთი მეცხვარეები თუ ვიღაცები ოსებმა დაიჭერეს თურმე და ყელი გამონღარდა და მანამდე უთქვამს მეორე გაიქცა. მაშინ უთქვამს რომ თქვენო ერთმანეთს ხოცავთ, ერთმანეთს ვერ იტანთო და თქვენი დედაც ვატირებოდა, მე დამინდობთო გამიგე და ყელი გამოუწვიე. ეხლა მე რატომ გეუბნებით ამას? ჩვენ არა გვაქვს გაგვიცნიური თუ რა არის მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობა ეს არის ჩემო მართალის მადიდებელი, მართალი საქმის, მართალი სიტყვის და მართალი საქმის მკეთებელი. მართლმადიდებლობა ეს თქვენ რაღაც აფარეტული ხო არ გონია ჩემო კარგო. ჯვარი თუ დაიკიდე და ჯვარცმა გადუარესი, ხო? თქვენ გონიათ მართლმადიდებელი ხართ, ან ის თუ გინდა მუხლები გადაიტყავით ეკლესიაზე, თქვენ ხელას ანთელი ძვარ. არის მართლმადიდებლობა ეს არ არის ჩემო კარგო. ეს არის სიაფანტმადიდებლობა. მართლმადიდებლობა საქმით უნდა ჩანდეს. და მეტყვით ახლა საქმით უნდა ჩანდეს, მაშინ რუსეთი ხო გვართმევს, რომ კაცო გვართმევს, იმიტომ რომ ჩვენ კი არ წაგვართვა, კი ჩვენია უпростоრეთ, მაგრამ იმიტომ რომ შენ იქი დაწექი ფაშისტებისკენ. გესმის რას გეუბნები? შენ ფაშისტებისკენ წახვედი, იმათთან დგეხარ, იმათთან წვები, გინდა დაწოლა და უკვე წევ ხარ, კიდე 33 წელიწადია და ამიტომ ის იძულებულია გესმით, რომ რაღაც ბალანსი რაღაცით მასაკმას დაიცვას. კიდე გეუბნებით, მე არა ვარ რუსოფილი. წინათ მე მქონდა ასეთი გადაცემა, ესე იგი, რომელსაც სათაური დავარქი არჩევნების წინ კიდე დავდეს და მას ეკნა აქილევსის ეფექტი. თუ ესმის ვინმე, თუ უყურა მას და თუ შეიგნო, მაშინ გაიგებს რას ნიშნავს. დღეს მე ძალიან ნაკლებად თუ შევეხე ოცნებას, მანამდე ვეხებოდი ძალიან. და ამაზე არაფერს არ ამბობო კაცო, არ ამბობო. ბიჭო, გესმით რა შეასაქმეა? არ ვამბობ დღეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ამაზე მზედამთვარე ამოდის. და მილიონჯერ მithქვას, რომ ეს ოცნება და ნაცების და ეს ყველაფერი ერთი შევარნაძის ბუდიდან არიან ამოფრენილი თქო. ერთ და იგივეა. გესმით, მაგრამ თუ გინდა თქო ამათი წაქცევა, მაშინ უნდა დავამართლოთ და ჯერ უნდა მოვიშოროთ ეს ნაციონალური მოძრაობა და სატელიტები. და მე კი ბატონო. და რამდენჯერ თქვი ეს განცხადებაში და ყველგან. და თუ ამას ჩამოაშორებ, მინიმუმ 9 წელიწადი და 1 წელიწადში ოცნება გაქრება. იმიტომ რომ ვერ გაგვიძლებს. რეალურ ჭეშმარიტ ძალას.
მაგრამ არ აწყობთ მას ეს, იმიტომ რომ ესენი იქიდან იმართებიან. გესმით რა შეასრულეთ. უბრალოდ ახლა აი ამ მომენტში ამათ ნაციონალურ პარტიამ ძალიან ესე თქვა, ძალიან გადაკაჭეს ფაშისტური საქმიანობებისკენ და ამათ მოგდამ გაალაიქეს, აი ეგ არის, მეტი კი არაფერი. და აქილევსის ეფექტი ამაში მდგომარეობს, რომ იმიტომ კი არ ვიძიმე ნაცების და ფაშისტების წინააღმდეგ, რომ ოცნება რამენლაინად გავალამაზო. არა, ჩემო კარგი. არამედ რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ინტერესი, ჩვენი ქართულობა და ყველაზე უმთავრესი რაც არის, მერტის წინაშე ვიყოთ მართლები და ხერხემალ გამართულები. იგივე პოზიციას გეუბნებით ახლა რუსეთის მიმართაც. ვინაიდან რუსეთთან თუ არ ვაგინებ მე დღეს, იმიტომ რომ ხედავ რომ რუსეთი დღეს ეომება მთელ მსოფლიოს. უფრო სწორედ მთელი მსოფლიო ეომება რუსეთს და ეს იგერიებს. თუ არა მე არც რუსეთზე, არც თურქეთზე და არც აზერბაიჯანზე, სომხეთზე ჯვარი არ მაქვს დაწერილი. ეს ყველამ კარგად. ამიტომ ეს არის აქილევსის ეფექტი. იმიტომ კი არა, როგორც აქილევსი მოიქცა იქ ომში და ეს ფრაგმენტს ყველაფერი განახეთ მე. იმიტომ კი არ ვიბძვი მე ან დაუდეკი მათ გვერდში, რომ ძალიან გულზე მეხატე. არა. ასე იყო ამ მომენტში და ამ მონაკრეფში, აი ამ მოცემულობაში ასე იყო საჭირო და იმიტომ. და აი ამ მოცემულობაში მთლიანად ეხლა რაც არის 99%-ით გეუნებოდი ყველაფერს. და ეხლა 100%-ით გეუნებ. მიუხედავად იმისა, რომ ყველამ ვიცით უკვე მასიური ინფორმაცია მოდის ყველგან ბევრი ტყუილია, ბევრი ფეიკია ესე, მაგრამ მაინც რომ ისიც არა ქვია, ისიც ზურიებისა, ესეც ზურიებისა, ჩვენ ზურიებისა ვარ. ჩვენ ზურიებისა ვარ, ჩემო კარგო. ბიძინა ურია არ არის? არ მითხრათ ეხლა რა. ილია, პატრიარქი რო ყავს. ურია არ არის? ახლა არ მითხრათ არაო. ხო. ეხლა წავიდეთ ქვემოთ. ეს ორი ხო საკმარისია უკვე. რაზეა ბას? მთელი მსოფლიო ამათ. მთელი მსოფლიო ჩემო კარგო. მაგრამ აქ უნდა ისწავლო, იმიტომ ეხლა ვერ ვიტყვი იმას, რომ იმანზე უფრო გონიერი უნდა იყო თქო. ეს გამორიცხული, იმიტომ მთელი სადავები მათ ხელშია. მთელი ბერკეტი და ჩვენი სამართავი. რაც არ უნდა გონიერი იყო. ტვინი რო გისკედებოდეს. ამათ გონებით ვერ მოერები. გამორიცხული, იმიტომ მთელი აი გეუნებით მასიური ინფორმაციის წყაროები ყველაფერი მათ ხელშია და თუ კიდე 10 კაცი რო შეგირო 10 და 9-ს გადაგიბირებენ და მორჩენ და დარჩები მარტო. ან მოკლავენ, ან დაგიჭერენ. ამიტომ აი ეს მდგომარეობაში ვართ ახლა დღეს ჩვენ საქართველოს და ჯო რა გითხათ ახლა მთელი 100% ვერ გეტყვით რაღაცნაირად ვცდილობ რომ გაგაგებინო. ასეთ მოცემულობაში კი ბატონო, პირდაპირ გეტყვით. წყალების გარდა რომელი ჯობია? აი ყველაზე მარტივად დაბიოდი. რომ იცით ზოგიერთ მაგრამ რომელი ჯობია ესა და მაინც ის ჯობია გეუბნები. დღეს უნდა არავისთან უბრალოდ სადაც ვართ იქ უნდა ვიყოთ. თუ გინდა თავისუფლება, კიდე გითხრათ თავისუფლება არ არსებობს. ეს სიტყვა მთლიანობაში არ არსებობს, რომ უბრალოდ გარკვეულწილად შენ მოგცემენ შენს უფლებებს, მაგრამ დაიცავი ეს არის. იქით ნუ გადადიხარ, ნუ შედიხარ და ნუ შეგაქვს თავი და კიდევ სხვა ნაწილები სხვა სახელმწიფოში თქო. ეს არ ნიშნავს, რომ ევროპაში არ უნდა იარო, ეს არ ნიშნავს, რომ ამერიკაში არის რა, ამაზე არ არის საუბარი ხალხო. უბრალოდ სხვისიანი ნუ გახდები და მით უმეტეს დღეს აშკარად გამოხდა კონტურების არ არის გასული. კლიანი სურათია რა. ესე იგი დღეს ან ფაშისტების მხარეს ან ხარ მართლმადიდებელი სამყაროს მხარეს. ისე როგორც ყოველთვის იყო სხვადასხვა ჩემოგო ესეც რამდენჯერ ტელევიზიაშიც ვილაპარაკე, აქაც ვილაპარაკე, ვიდეოებით, ფილმებით, ყველანაირად უკიდურესი გადაწყვეტილების მიღების ჟამს, როს ორი იმპერია დაეტაკებოდა ერთმანეთს და რომელიც უფრო გადაწყვეტინდა, ანუ უფრო გაძლიერდებოდა, იმის მხარეს ვიყავით. ან თუ იქნებოდა ბალანსირებადი ორივე ერთნაირი ძალის მქონე, მაშინ იყო ჩვენზე დამოკიდებული გადაწყვეტილება და თუ არჩევანზე საქმე მიდგებოდა, მაშინ ჩვენ ვირჩევდით, რა თქმა უნდა, ბიზანტიის მხარეს. მიუხედავად იმისა, თუ ბიზანტია რამდენად ჩვენ კიდევაც ჩაგრავდა, კიდევაც მიწებსაც გვართვებდა და ერთი ამბავი და ერთი ამბავი. ამაზე მე ისტორიული ფაქტების ხო მოგიყევით ყველაფერი. კი. დღეს კიდევ დგას ზუსტად ასეთი მომენტი საქართველოში. დიახ, ჩემო კარგი.
დიახ. მიუხედავად იმისა, თუ რა სისხლი დაიყვარა, ბევრი აქ ტყილებიც არის ჩართული, რა თქმა უნდა, ისე როგორც უკრაინის ომში ფეიკებია ბევრი, მაგრამ ჩვენ ცივი გონებით უნდა ვიმოქმედოთ. ვინაიდან დღეს ჩვენ აი ესე პინაზე გვიდევს, ან ფაშიზმი, ან ტერორი, ან ანტიქრისტიანობა პირდაპირ გეუბნებით, სატანიზმი, ან კიდე შედარებით ცოტა, ასე ვთქვათ, უკეთესი ვარიანტი ვიდრე ეს. აქ უკვე არჩევანი მართლა აღარ არის. მართლა აღარ არის. მაგრამ საუბედუროდ გვიჭირს ჩვენ გადაწყვეტილება და ადეკვატურად პასუხის გაცემა კი არა, ქმედებაც კი, ვინაიდან 39 წელიწადია ჩვენ აი ამ ზომბირების ქვეშა ვართ. და აქედან გამომდინარე, მივიღეთ ის სურათი, რაც დღეს გვაქვს თბილისში. თბილისის მე ჯოჯოხეთის დედაქალაქს ვეძახით. ეხლა როგორც გინდათ, ისე ილაპარაკეთ, ეს ასეა და ფაქტია. და ნახეთ თბილისში რა ამბავია. ეს არა მარტო დღეს, რამდენი წელიწადია, ხო? და ისიც გავიხსენოთ, რომ აქამდე, ანუ პირველი საუკუნიდან აქამდე კიდე ვინ მართავდა და რანაირად მართავდა მთელ მსოფლიოს და რომ მართლმადიდებლებს გვაძახებენ ეს რომ მონავართ ღვთისაო. მაშინ, როდესაც ღმერთმა ადამიანი გააჩინა ადამიანად და არა მონად. შენ მოგცა თავზე უფლება, შენ მოგცა ღმერთობა და მე წამოვიდა ისეთ ზომბირება, რომ შენ ხარო მონა ღვთისა. ჩვენ კიდევ ვიმეორებთ. კი ბატონო. თავს ვაქნოთ ასე, მონა ვარ ღვთისა, მონა ვარ ღვთისა. აბა გავიხსენოთ კიდევ ერთი ფრაგმენტი ჩემი ფილმიდან. Благодарю тебя, Витязь, за смелость твою. Проси, чего хочешь. Чтобы угодить сердцу, неважно, каков подарок будет, велик или мал. И от нас прими дар. Из каких краев будешь? Из Руси, из великого Новгорода, сын посадничий Василий Буслаев. Русич? Одной веры мы с тобой. Одного Бога рабы. Коли раба назовешь рабом, он или засмеется, или заплачет. Коли свободного Русича назовешь рабом, он будет сражаться. Не понял тебя, Витязь. Страны у нас разные, но небо над нами одно, и Бог наш един. Мой Бог рабом меня не кличет. კარგით, ეხლა შევაძამოთ ჩვენი საუბარი, მეგობრებო. ჩვენ მუდამ ვომობდით ზღვის ომში. უმეტესწილად. კი. იმიტომ რომ აქ რო გაუსაძლეს ხდებოდა ცხოვრება, გავდიოდი სხვა ქვეყნებში, ან ძალი წაგვიყვანდნენ, გადავსხამდნენ და ვიყავით თურქების, სპარსების, რა ვიცი, ევროპელების, ვისი და რუსების, გენერლები, რა ვიცი, გადარა არ ვიყავით, გამიგეთ? და უფრო მეტი წარმატება ჩვენ იქ ზღვის ქვეყნებში მივიღეთ, იმიტომ რომ სხვაგან ვიყავით ემიგრაციაში. ძალიან თუ უნებლიეთ, ვიდრე აქ. უფრო მეტი გვიყვარს. მართლა გეუბნები. მაგრამ აქ რო ვარ, ახაც რო ჭამ ერთმანეთს, აი როგორ გავიხსენოთ თუნდაც 90-იან წლები და პლუს მე 6 წლიანი სამეგრელო. ამიტომ ბევრი შეიძლება დაიბნეს, როდესაც ამდენ რამას სიმართლეს ეტყვი ხალხს, ხო? სად არის აქ მართალმადიდებლობა? ეხლა მოდით და მოვიქცეთ ისე როგორც მართალმადიდებელი და მე გავიხსენებ ერთ ეპიზოდს, რომელიც დღეს საქართველოს ჯერჯერობით კიდევ ვერავინ ვერ მიუხვდა აი ამ ეხლა იმ კლასიკურ იმას გაიკეთებთ მე ჩანარდს და გავიხსენოთ 40-იანი წლები, 1940-იანი წლები. მაშინ, როდესაც რუსეთს დაეტაკა ფაშისტური გერმანია და კიდევ ვიმეორო, რომ გერმანიის უკან მაშინ იყო ესე იგი ანგლოსაქსონური ძალა, რომელიც
მოკალათებულია ლონდონში და პლუს მას ამერიკა. ეს ხო ვიცით, კი. და ბოლოს ისეთი დამთავრდა, ყველამ ესეც ვიცით, კი ბატონო. მაგრამ არის ერთი ნო. მაშინ ჩვენ ვიყავით საბჭოთა კავშირში, 15 რესპუბლიკა იყო გაერთიანებული, ხო ასე? კი, ეხლა არის ვინმე ისეთი შტერი, კითხვა რო დავსვა ეხლა მე, რომ აი დაუშვათ რომ ჩვენ ყოფილიყავით ცალკე. აი 14 რესპუბლიკა ცალკე ყოფილიყავით, ჩვენ ყოფილიყავით ცალკე, ჯერ ერთი ვინმე მიშვებდა, მაგრამ კარგი. როგორ გონიათ? ჩვენ რომელ მხარეს დავიკავეთ? კიდე გეუბნებით, ეხლა ზუსტად ისეთი არჩევანი წინაშე ვდგება, როგორც ეხლა გეუბნებით 5000 წუთის უკან. აი რომელი არჩევანი წინაშე დავდგებოდა? ესე იგი გერმანული ფაშიზმის მხარეს თუ რუსეთის მხარეს? ბევრი კი ბატონო მაშინაც ამბობდა რომ აი რა კარგია რომ რუსები ფაშისტებს რომ გაემარჯვათ რომ ჩვენ უკეთესად ვიცხოვრო ვაი რა შეიძლება ამ ხალხს იმიტომ რომ ესეც ის მენშევიკების და ბურჟუაზიული იმის ის იყო მაზონბირებელი მაშინ პროპაგანდა და ეს ბევრმა აიკაცა თითქოს ხო მაგრამ ცალ-ცალკე ახლა ჩვენ ფაშიზმს რო ვერ მოვერეოდით ეს 15 რესპუბლიკა როგორიც ცალ-ცალკე რო ვერ მოვერეოდით ხო ფაქტი ახლა არ დამაწყებინოთ ის ბანალური ზღაპარი ბავშვობაში როგორ სწავლიდეთ ერთიანობის ძალაზე ხო გასაგებია რა ეს რო 15 რესპუბლიკა სწორედ იმიტომ ძლიერს ამხელა ძალას და ვიმეორებ ეს არ იყო მარტო გერმანელები თუმცა გერმანელები იყო რომ მათ უკან უდიდესი ძალა იყო ამ თემშოპი იყო თვითონ ჩართული მადლობთ მაგრამ დღეს მიდის არამალული არამედ ხილული ომი დაუფარავ აშკარა დღისით და მზისით და მიდის ბჟეზინსკის ანუ ურია ბჟეზინსკის დაპროგრამებული ტაქტიკური ქმედებები რომ ჩვენი ძირითადი მტერი არის რუსეთი და მართლმადიდებლობა და მომკალი ახლა და ჩვენს მართლმადიდებელი ვიყავთ კაცო რა ვქნათ ახლა დემონკრატები შეხედეთ უბრალოდ ამას თუ ვინმეს აქვს მესამე თვალი გახსნა ამასაც არჭირდება მესამე თვალი რაღაცნაირი ცნობა ადამიანისა რომ ეს არის ტიპიური ეშმაკი ამის პროგრამა და ამ პროგრამით მოქმედებს მთელი დასავლური ბნელეთი აი რა იყო მისი დევიზი რუსების ზედმეტი ერია ხოლო ჩვენი უმთავრესი მტერი მართლმადიდებლობა ეხლა თქვენ თუ ვინმეს რუსეთი არ გეხატებათ გულზე მე მართლმადიდებლობა მეხატება გულზე მაპატით ამ სიტყვისათვის ჩემთვის არის მართლმადიდებლობა მე როგორც ქართველი ილიამ რო თქვა მაგს ორი იდენტური სახელი ქართველი და მართლმადიდებელი რომელიც ერთმანეთის იდენტური არისო თქვა ილიამ და მე ამას ვიცავ და თუ ჩემს მართლმადიდებლობის დაცვაში დამეხმარება მე გინა რუსი იყოს გინა ამერიკელი ჩინელი და კუვეიტელი გინა თუ არ გინდა მაგასთან უნდა ვიყო ყოველ შემთხვევაში მტრულ სიტუაციაში მაინც არა და ყველანაირად უნდა შევეცადო რომ ჩემი ინტერესის დამცველი დავიყენო გვერდში ეხლა მე თქვენ განახერხეთ მეგობრებო ერთ სურათს რომელიც ასახავს რეალობას და ძალიან ხოთ ადეკვატურად შევაფასოთ ეხლა მაინც დღეს მაინც აი შევხედოთ ეხლა ამ სურათს მოდი მე ცოტა გავიწევი შევხედოთ ამ სურათს აი ყველა არ არის მოცემული რა თქმა უნდა ხო მაგრამ ეს ხომ სიტყვირადაც ინფორმაციიდან ყველგან ვიცით თუ რამდენმა სანქცია გამოუცხადა რუსეთს ხო 59 ქვეყანა ერთი წინააღმდეგ სწორია ხო არ მაინტერესებს ახლა იმ რა გვიქნა ასე იყო ისტორიულად ბიზანტიას ბევრ რაღაცას უწვდიდობდა მაგრამ ყოველთვის ბიზანტიის მხარე ავიღეთ როცა გადაწყვეტილებაზე მიდგებოდა საქმე მართებულია ხო კი ბატონო მართებულია და ეხლა შენ მამაცხონებულ თუ რა ვიცი როგორ ვინც ახლა ახალი მისმენს ხო აი ესეთ მდგომარეობაში რო არის ახლა ეს და სადაც კი ამათმა იმ 59 ქვეყანამ
თითი დაადო და ბომბები ჩააგდო და დახოცა დაჟდა მართლმადიდებლობა მარტო ამას უწევს მათი დაცვა. და ჩვენს იდიოტები რო არიან ზოგიერთი იმასაც ვეგზნობენ რომ დღეს კიდე თუ რაღაცა აჩერეთ თურქეთს ეს ამის სტილის გამოა. იმიტომ რომ ამის სტილს ქვეშა ვარ. რა არასდროს ვამბობ რამეს? და დღეს ეხა აი ამ მოცემულობაში ჩვენ სადგევართ იცით? აი ამათთან. აი ამ ფაშისტებთან რომელიც დღეს გაღიავდა ყველაფერი. აი ამ ფაშისტებთან დგევართ. კი, ეხლა დღევანდელი მთავრობა ამბობს რომ იმათთან არა ვარ და ერთი ამბავი რაღაცა, მაგრამ 33 წელიწადია ამ ფაშისტების მხარესა ვარ. და ამას ჩვენ კიდე 50-ად ვამატებდნენ რომ კიდევ იმას შევწინააღმდეგებოდით. რამეს არასწორს ვამბობ? და ეხლა კიდევ ერთ ფაქტს გავიხსენებ, ფაქტს ისტორიულს. ჩვენ ყველას გვახსოვს, შემოგარგებო, ამავე საქართველოს მსოფლიოში ცნობილი ფილმი ჯარისკაცი მამა, რომელიც ეზო ჩხეიძემ გადაიღო და მთავარ როლს თამაშობდა სერგო ზაქარიაძე პერსონაჟით გიორგი მახარაშვილი. გვახსოვს ხო? კი. აგერ ეს პიროვნება და სვამ კითხვას. შემოგარგებო. ეს პიროვნება ну ეხა ფილმიდან გამომდინარე და ასე რეალობიდან არის აღებული სხვა რა. ეს პიროვნება მართებულად მოიქცა თუ არა მაშინ. კითხვა არის ასე. მე რატოს ამას? იმიტომ რომ მაშინ კიდე არჩევანი არ ქონდა როგორც დღეს. მაშინ იყო დანარჩენი მსოფლიო ფაშისტური და ან მეორე იყო საბჭოთა კავშირი. ხომ ასე ეგარ? ხო არ ვწდები რამეში. გონი არა, ხო? ეხლა მეორე კითხვა. თუ ეს მართებულად იქცებოდა და მართლმადიდებულად, იმიტომ რომ საქციელმა შენ უნდა მანახო შენ მართლმადიდებელი ხარ თუ არა, მაშინ რას ვეუბნებით მას ჩვენ დღეს? გიორგი მახარაშვილს. რას ვეუბნებით ამას? რავა ეხლა დღეს ჩვენ ესე იგი ისე გამოშტერდი და თაყვანა ამ ევროპულმა ქუჩუჩებმა და აიმა რომ ესე იგი გვინდა შენთან კი არა კაცო. აქ რუსეთთან კი არ გვინდა რომელიც თეთ მართლმადიდებლობას კრუხივით რო აზის და იცავს. არა, აი მათ გვინდაო ფაშისტებთანო ვეუბნებით. ეს უნდა უთხრათ? ეს უნდა უთხრათ ხალხო გიორგი მახარაშვილს? რა უნდა უთხრათ ესე გამაგებინეთ ან რა თვალით შევხედოთ? მოდიში ბატონო მაშინ არასწორი ვიყავით ესე იგი ფაშისტები წინააღმდეგ არ უნდა ებრძოლა გიორგი მახარაშვილს? და დღეს ჩვენ ფაშისტებთან ვართ და ფაშისტურ საქმე გინდა გავაკეთოთ. არც კი მინდა გავიმეორო ის თუ რას გვეტყვის და რა პასუხს გაგცემს კახურად გიორგი მახარაშვილი. ან ვინმეს თუ წარმოგიდგენიათ რომ გიორგი მახარაშვილი ყოფილიყო დღეს სიტყვას დღეს და აი თავისი მენტალობიდან გამომდინარე თავისი ასე ვთქვათ ქვეყნის სიყვარული და ვაჟკაცობით და რაღაც ადამიანობით თქვენ წარმოგიდგენიათ გიორგი მახარაშვილი აი ამ ფაშისტების გვერდში მდგომა? აი დღეს ვინც მიტინგებზე ნუ დღეს ახლა გასაგებია დაბალი დონე დადეს ახლა იქ რაღაც რუსთაველზე და სადღაც მაგალითად ხო მაგრამ ნაცური და ნაცების სატელიტები რო არ მაგათთან რო გარიყო თქვენ წარმოგიდგენიათ ასეთი გიორგი მახარაშვილი? კი, გასაგებია 23 წლიანი ზომბირება ადვილი არ არის. ადვილი არ არის. მაგრამ სადღაც 10-15%-მა ხო უნდა გამოიღვიძოთ, ხო უნდა მოხვიდეთ აზზე. მეც მადლობა იმისათვის, რომ აი ჩემი დაუზოგავი შრომით და ერთი ამბავი, ბევრი მოვაბრუნე ამ ქვეყნიდან, ბევრი გამოვაღვიძე, ბევრი მართებულ გზაზე დავაყენე, მართლმადიდებელ გზაზე დავაყენე
და ჩემსავით კიდე არის ბევრი ასე ნაწილ და საკითხად ვაკეთებენ და დღესაც იმიტომ ვირწვი რომ რამენერად კიდე რამდენიმე ასეული გადამოიყვანოთ იქნება ცოტა მართებულ გზაზე, მართლმადიდებულ ცხოვრებაზე და მართლმადიდებული მიმართულება მივცეთ ამ ყველაფერს, რადგან ყველა ომი, აი მსოფლიო იმაში რომ გადაიზრდება უკვე გლობალურ ბრძოლაში რომ გადაიზრდება, გინდა თუ არ გინდა მომკალი და ასეა რა ფაქტები უამრავია ისტორიაში. გინდა თუ არ გინდა მაინც რელიგიურ დაყოფაზე მიდის ეს ყველაფერი. და ამ დროს ჩვენ საქართველო გვინდა ფაშისტებთან და რასიზმთან და ანტიქრისტიანებთან დგომა? აი, ეხლა ბოლომდე გაგიხსენით მე კიდე ფრჩხილები და უკვე ყველაფერი წარმოგითხარით. იქით კიდე უფრო გავაღრმავებთ და ასე რომ დაეგოდეთ მომავალ ნაწილებს. კარგად წამეთ.